გამარჯობა. BMG TV-ზე წერტილის დროა. მე ვარ BMG-ის მთავარი რედაქტორი და ტელეპროექტ წერტილის ავტორი და წამყვანი ჟურნალისტი თელარა გელანდია. წერტილის დღევანდელი სტუმარი კაპიტალიზმის ბაზრის ექსპერტი მარინა გულენდადნია და შემდეგი ნახევარი საათის განმავლობაში ვისაუბრებთ ეკონომიკის და ზოგადად საქართველოს პერსპექტივებზე რუსული კანონის პირობებში, რომელიც საქართველოს ტოვებს ევროკავშირის მიღმა. ეს არ არის ჩემი პირადი მოსაზრება, ეს არის მთავარი გზავნილი, რომელიც გუშინ ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა საგარეო ურთიერთობათა და უსაფრთხოების საკითხებში ჯოზეფ ბორელმა კიდევ ერთხელ გაგვიმეორა ლუქსემბურგში. მინისტერიალის შემდეგ გამართულ პრესკონფერენციაზე საქართველოს უმაღლესი თანამდებობის პირების მხრიდან ვისმენთ მოულოდნელ განცხადებებს, თითქოს ეს კანონი ქვეყანას აახლოებს ევროკავშირთან. კაფეოდ მინდა ვთქვა, არა, არა. ეს კანონი და მისი ყველა თანდები უარყოფითი მოვლენა საქართველოს აშორებს ევროკავშირს. შეუძლებელია ამის თქმა უფრო ცხადად და ლაკონურად თქვა ბორელმა და მკაფიოდ აღნიშნა, რომ ამ მოსაზრებას იზიარებს გაერთიანების წევრი 27 ქვეყნიდან 26. გასაგებია, რომ ის ერთი უნგრეთია. ჯოზეფ ბორელმა გუშინ ასევე მკაფიოდ გითხრა, რომ მათი მიზანი არაა საქართველოს მოსახლეობის დაზარალება. გავაგრძელებთ სიტუაციის მონიტორინგს და მივიღებთ ყველა საჭირო ზომას, მათ შორის შევამცირებთ პოლიტიკურ კომუნიკაციას საქართველოს მთავრობასთან. შევაჩერებთ მთავრობის ფინანსურ მხარდაჭერას და ევროპული სამშვიდობო ფონდებიდან დაფინანსების საკითხს გადავხედავთ. ეს შესაძლოა მოხდეს დაუყოვნებლივ, თუმცა ჩვენ გავაგრძელებთ დაკვირვება სიტუაციაზე და დამატებით ზომებს სიტუაციის გაუარესების შემთხვევაში მივიღებთ, ესეც ბორელმა გითხრა გუში. საქართველოს მთავრობის ეკონომიკური გუნდი, ზოგადად მთელი ხელისუფლება კი ამტკიცებს, რომ ყველაფერი კარგად იქნება, რომელიც ევროკავშირიდან შეფერხდება საბიუჯეტო გრანტების თუ კრედიტების გამოყოფა. დახმარება არის, ოდესაც რამეს ჩუქნიან, ალბათ მაგას გულისხმობთ უფრო მეტად დახმარებად. ჩვენ ევროკავშირიდან თუ რაიმე გრანტს ვიღებთ, ეს არის კონკრეტულ რეფორმებზე დაფუძნებული გრანტები და მათ შორის ჩვენი ვალდებულებები საკმაოდ მნიშვნელოვანია ხოლმე აქ. მაგალითთვის იყო, რომ თანამონაწილეობა რაღაც ახალ პროექტზე 50%-იანი თანამონაწილეობაზე საუბრობთ, რომ რაღაც მიმართულებით იქნება. მე არ ვფიქრობ, რომ მსგავსი რეფორმებზე დაფუძნებული საბიუჯეტო გრანტები იქნება შეჩერებული, ამ მიმართულებით გავაგრძელებთ მუშაობას და ვფიქრობ, რომ იქნება მოვაჭრეთ გავსი გრანტები, რაც შეეხება სესხებს, რომელსაც ჩვენ ვიღებთ და პირობები ამ სესხებისაც არის ყველასთვის ცნობილი, საჯაროა ეს პირობები. ჩვენ ამ სესხებს ვფიქრობთ, რომ არანაირი შეფერხება არ ექნება, ის ინვესტიციები, რომელიც დაგეგმილია ამ სესხების ფარგლებში, შეუფერხებლად განხორციელდება. ევროპის რეკონსტრუქციის ბანკიდან, ასევე ევროპის საინვესტიციო ბანკიდან, სადაც ჩვენ საკმაოდ დიდი მოცულობის და საიდანაც დიდი მოცულობის ინვესტიციებს ვიღებთ, მსგავსი პროექტების გაჩერებას არ ველოდებით, არანაირი მსგავსი მოლოდინი ამის ერთგვარ ვინაიდან ეს ემსახურება ქვეყნის ინფრასტრუქტურას რეალურად და არა რაიმე რომელიმე ადამიანის ინტერესებს. დიახმეთ, იმედი მაქვს, რომ ევროკავშირიდან, ევროპული საფინანსო ინსტიტუტებიდან საქართველოს ფინანსური მხარდაჭერა არ შეწყდება, მაგრამ ისიც ფაქტია, რომ ამის რისკი რეალურია და ამის შესახებ გვაფრთხილებენ ევროპელი პარტნიორებიც, ამერიკის შეერთებული შტატებიც, რომელმაც სავიზო შეზღუდვების პირველი ტრანში უკვე ამოქმედა და 30-მდე ადამიანს, მათ შორის საქართველოს ხელისუფლების წევრებს, როგორც ვიცით, სავიზო სანქცია დაუწესა. რუსული კანონის გამო საქართველოს საგარეო პოლიტიკური კურსის შეცვლაზე გაჩენილი კითხვები და სანქციები კი კარგს არაფერს მარ ამბობს და პოზიტიურ მოლოდინებს არ ქნის ქვეყანაზე. ამაზე მეტყოლებს ფიჩის ბოლო ანგარიში. მართალია, საკრედიტო რეიტინგი BB დონეზე ისევ დაგვიტოვეს, მაგრამ პერსპექტივა პოზიტიურიდან სტაბილურამდე გაგვიუარესეს. რუსული კანონის მიღება საქართველოსთვის მაღალი პოლიტიკური რისკია, რამაც ევროკავშირსა და ამერიკის შეერთებულ შტატებთან საქართველოს ურთიერთობები გააუარესა და შესაძლოა ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი შეაფერხოს, ეწერა ფიჩის მიმოხილვაში. კაპიტალიზმის ბაზრის ექსპერტი მარინა გულედანთან ერთად გავაანალიზებთ დღეს საქართველოს ეკონომიკის პერსპექტივებს რუსული კანონის პირობებში. სტუდიაშია საღამოშთების გალბატონი მარინა, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ბორელის ძირითადი გზავნილები მოვისმინეთ და ფინანსთა მინისტრის პირველი მოადგილის, არ ვიცი რამდენად გულწრფელი, მაგრამ იმედიანი კომენტარი, რომ არ შეჩერდება ევროკავშირიდან საბიუჯეტო დახმარებები, რადგან რეფორმებისთვის ვიღებთ ამ გრანტებს და კრედიტებს. თქვენ როგორ თარგმნიდით ევროკავშირის მთავარი დიპლომატის, არც ისე დიპლომატიურ გზავნილს, ხო, პირდაპირ გვაფრთხილებენ რა გველის თორ გავასწორებ საგარეო კურსს? ეცეთ რა არის, ეხლა მე მოусმენა ბატონი გიორგი კატორიძის კომენტარსაც და ესეთი შთაბეჭდილება მჩება, რომ მედალს ორი სხვადასხვა მხრიდან ვაფასებთ. ჩემი ხმა არის, რომ ევროკავშირი აგზავნის სიგნალებს, რომ აზრზემოდით, შეცვალეთ ის, რაც საქამდე მოხდა, დაუბრუნდით ევროპულ კურსს და ესეთ შემთხვევაში ჩვენ გავაგრძელებთ ხარდაჭერას. ამ კონტექსტში შეიძლება აღვიქვათ, რომ
სანამ არჩევნებამდე მივალთ, ევროკავშირში შეიძლება კონდეს იმედი, რომ რაღაცები ისევ დაუბრუნდება თავის პირვანდელ მდგომარეობას და გავაგრძელებთ ისევ დემოკრატიულ გზაზე სიარულს. რამდენად ეს რეალისტური არის ეს მოლოდინი? და რამდენად გამართლდება ევროკავშირის მოლოდინი და რამდენად ფაზირებულად გააგრძელებს, ვთქვათ, გარკვეული ზომების მიღებას, რომ ცოტა უფრო მეტად მოუჭიროს გარკვეულ ხაზებს, რომ იგრძნოს საქართველოს ხელისუფლებამ პირველ რიგში, იმიტომ რომ აშკარა ცხადი არის, რომ არ უნდა ევროკავშირის რომ მოსახლეობა დაზარალდეს, ხო, იმიტომ რომ აშკარა არის, რომ მოსახლეობა სწორედ ის ნაწილი არის ამ ქვეყნის, რომელიც ევროპისკენ იყურება. და უბრალოდ ჩვენი ხელისუფლება აი ამ დაკვეთას მოსახლეობის და თავის მოქალაქეების არასრულებს. ამიტომ ძალიან ისეთი ფაქიზი მოსაპყრობი არის მე მესმის ევროკავშირის და ევროპელი მეგობრების და პარტნიორების მხრიდანაც ეს სიტუაცია, იმიტომ რომ ერთი მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გზავნილი და სიგნალი იყოს მკაფიო, რომ არჩევნები ჩატარდეს მართლა დემოკრატიულად და ხალხის ნება დაფიქსირდეს და მეორე მხრივ არ დაზარალდეს მოსახლეობა, რომელიც ამას ნამდვილად არ იმსახურებს. ამიტომ ორივე მხრიდან შეიძლება შეხედოს, ახალ არჩევნებამდე შეიძლება არ გაჩერდეს, მაგრამ თუ არჩევნები არ ჩატარდება დემოკრატიულად, მე ნამდვილად გაჩერდება, მე ასე ვიტყოდი, ის რაც ჩემთვის 100%-იანი ცხადია. არჩევნებამდე რა მოხდება და რა ჭყალებში სადამსჯელო ოპერაციები ჩატარდება ევროკავშირის მხრიდან, აქ ველოდები სიფრთხილეს, მაგრამ ალბათ ცოტა უფრო ახლოს რომ მივალთ არჩევნებისკენ, უფრო კარგად გამოჩნდება. იმის და მიხედვით ჩვენი ხელისუფლება რას მოიმოქმედებს არჩევნებამდე და რა ესე თქვა გარემო და ლანდშაფტი დახვდება არჩევნებს ოქტომბრის ბოლოს. ხო, თუმცა შეუძლებელია თუ მართლა ესე თქვა არ გამოფხიზლდა ხელისუფლება და გონსარ მოეგო ეს არაისახოს იგივე IBRD-ს, EIB-ს და სხვების თქვა საკრედიტო რესურსზე. ხო, ამაზეც მინდა ვისაუბრო და ასევე ბევრს თავრობის წევრობის აკეთება ხოლმე აქცენტებს პერიოდულ და ამაზე, რომ ნაწილი არის ძირითადად კრედიტი და ასე შემდეგ. კრედიტსაც აქვს ფასი, ხომ? როდესაც ქვეყნის რეპუტაცია არც ისე კარგად გამოიყურება, როდესაც ნაკლებად სანდო პარტნიორი ხდება, რამდენად ძვირი და გვიჯდება ეს ყველაფერი, სულ რომ არ შეწყდეს და რაღაც კრედიტების მოცემა გაგრძელდეს. მოდი, ჩვენ თავი გავანებოთ და სხვანაირად შევხედოთ. რა პირობებით გვაქვს კრედიტები? ძირითადად კრედიტები, რომლებიც მოდის განვითარების ბანკებისგან და ეს მოიაზრებს ევროპულ რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკსაც, აზიის განვითარების ბანკს და უამრავს სხვა ფინანსურ ინსტიტუტს, რომელიც ამაში ჩართულია. პირველ რიგში ახასიათებს პირობითობა და მე არაერთხელ ყოფილვარ მომსწრე სიტუაციის, როდესაც გარკვეული ნაბიჯების და ზომების მიუღებლობის შემთხვევაში და ეს გულისხმობს კანონ პროექტების გატანას პირველ მოსმენაზე, მეორეზე ან დამუშავებას, ეს ტრანშები უბრალოდ არ ხორციელდება, იმიტომ რომ ეს პირობები არ არის შესრულებული. ანუ უზარმაზარი ნაწილი იმ სესხების, რომლებიც მოდის განვითარების ბანკებისგან, ცალსახად პირობითია, ის არ არის საინვესტიციო სესხი, ის არის ინფრასტრუქტურული და რეფორმების გატარების პირობითობაზე დაფუძნებული სესხები და ესენი რა თქმა უნდა შეწყდება თუ გამუდმებით და თანმიმდევრულად მთელმა მსოფლიომ დაინახარო ჩვენ დემოკრატიზაციის გზაზე არ ვდგავართ, სისტემურ და სტრუქტურულ რეფორმებს არ ვატარებთ და ხალხს არ უსმენთ, ეს გარდაუვალია. რა გზავნილია, ამ ნაწილში შეიძლება ევროკავშირი მაინც უფრო ფრთხილად გვეყურება, ყოველ შემთხვევაში არჩევნებამდე დროს კიდევ გვაძლევს, მაგრამ ამერიკამ სავიზო სანქციების პირველი ტრანში უკვე გამოუშვა, შეიძლება მოხდეს გაგრძელებაც და მეტიც ფინანსური სანქციებიც. ჩვენს საინვესტიციო კლიმატს სუსტი წერტილები ისედაც არ აკლდა. რას ამატებს წერტილს უფრო რაღაცნაირ დიდ ღრმულს ამ სურათში? ამერიკის სავიზო სანქციები ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის შარშან გვახსოვს მოქმედი მოსამართლეების დასანქცირებაც. უყურეთ, მე პროფესიით იურისტი ვარ და ერთ რაღაცას მინდა ძალიან ცალსახად გავუსვა ხაზი. ჩვენ ბევრს საუბრობთ ფინანსურ სისტემაზე, ეკონომიკაზე, მაგრამ სამართლებრივი ვერტიკალი არის ის ვერტიკალი, რომელშიც აღიქმება მთელ ქვეყანაში არსებული სხვა რისკები, მათ შორის სასამართლო სისტემა რამდენად დამოუკიდებელია და რამდენად კონსტიტუციურ ფარგლებში და ჩარჩოში ზის ქვეყანა. ეს არის უმნიშვნელოვანესი და მე პირადად როგორც იურისტ შემიძლია ცალსახა დავაფიქსირო, რომ ეს კანონი, რომელიც ჩვენმა ხელისუფლებამ და პარლამენტმა მიიღო, არის არაკონსტიტუციური და ამიტომ საინვესტიციო კლიმატის კონტექსტში პირველი სიგნალი არის, რომ ამ ქვეყანას ყავს მართავს ხელისუფლება და სათავეში უდგას პარლამენტი, რომელიც ამაზე წამსვლელია არაკონსტიტუციური კანონის მიღებაზე, ხო? ამ გადასახედიდან ერთ-ერთი პირველი უმძიმესი სიგნალი უარყოფითი არის ის, რომ სამართლებრივი სახელმწიფო
ჩარჩოდან ვართ გასული პირველ რიგში. Და ყველა ეს რისკი, რომელიც ფიჩის ანგარიშზე არის აღწერილი და ეს არის საკმაოდ ისეთი ფუნდამენტური რისკები, მათ შორის ძალიან ხაზგასმით არის გეოპოლიტიკური რისკები ნახსენები, ხო? ფინანსური სტაბილურობა, ფინანსებზე წვდომის შემცირება, ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობა და ასე შემდეგ. ძალიან კარგად და ეს არ არის ჩემი სიტყვები, ხო? ანუ მე ხშირად შემხოდრია სოციალურ სივრცეში გაკრიტიკება, ხო, ნებისმიერი ექსპერტის, რომელიც ქართულ სივრცეში შეიძლება რაღაც სიტყვას ამბობდეს. მე კონკრეტულად გადავწყვიტე, რომ დღეს მაქსიმალურად აპელირება გავაკეთო ფიჩის ანგარიშზე, რომელიც არის საკმაოდ ობიექტური და ნუ რა ვიცი, წამყვანი სოფლიო ფინანსური და სხვა მიმართულებების ანალიტიკოსების შედგენილი, ხო? ხოლმე შეფასება მთავრობის თავზე. ერთი რასაც მინდა, ხო, კი ბატონო, ერთ რაღაცას გაუსვამ ხაზთან, თქვენ ახსენეთ, პერსპექტივა არის სტაბილური, ანუ პოზიტიურიდან შეიცვალა. ეს სტაბილური პერსპექტივა ქვეყანას ჰქონდა პოსტკოვიდურ სიტუაციაში 2021 წლის ზაფხულში. ანუ წარმოიდგინეთ, რომ აი ამ ერთი კანონის მიღება ამ ქვეყნის საინვესტიციო გარემო და საკრედიტო რეიტინგი და ამას ეხება ეს სტაბილური პერსპექტივის შეფასება, ეს არის გადახდი საკრედიტო რეიტინგი, ანუ გადახდი სუნარიანობის შეფასება, დეფოლტს ეხება. დააბრუნა მთელი მსოფლიო რო კრიზისში იყო და კრიზისიდან რო გამოდიოდა და რო ჩამოიქცა და ჩამოინგრა ყველაფერი, აი იმ მდგომარეობას დააბრუნა. წარმოიდგინეთ ამ ერთმა კანონმა, აი ამდენად მნიშვნელოვანია ეს კანონი და მისი არ მიღება ამდენად მნიშვნელოვანია. და ძალიან დასანანია, იმიტომ რომ აი ეს გრადაცია და ამოსვლა, აი ამ სტატუსებიდან გადასვლა შემდეგ ეტაპზე და პოზიტივზე გადასვლა ძალიან დიდი ძალისხმევის და შრომის და მუშაობის შედეგია. და ქონდა ჩვენ ეს პოტენციალი და მივდიოდით სწორი გზით და ნუ ერთხელაც გავიღოთ და აღმოჩნდა რომ სხვა კურსით მივდივართ. და თვითონ ეს დისონანსი, რომელიც არის კურს და მოსახლეობის დაკვეთა შორის, ეს თვითონ ცალკე აღებული ასევე ძალიან ცუდი სიგნალია და იმას მიუთითებს, რომ რეალიზებულობა თვითონ და მოსტრება ეკონომიკისა და მოსახლეობა არის ფსიქოლოგიურად სტრესში და დისონანსში კოგნიტიურად, იმიტომ რომ ნუ მას რაც უნდა ის არ ხდება და არის ყველა შეშინებული. მე ვერ მუშაობ 2 თვე, 3 თვეა. და ესე არის უამრავი ადამიანი. ანუ ესეც მოქმედებს, იმიტომ რომ ქართველი ერისთვის თავისუფლება არის და შემოქმედებითობა და ეს კულტურული იდენტობა, რომელიც თავისუფლებაში და შემოქმედებითობაში გამოიხატება, ხო? ამას როდესაც რაღაცა ემუქრება, ყველაფერი დანარჩენი არის მეორე ხარისხოვანი და მე დარწმუნებული ვარ, ძალიან დიდი ნაწილი ზუსტად ეს ეგზნობს თავს დღეს და ესეც ხო მოქმედებს, ამას ხო არავინ არ ითვლის მატერიალურად, ხო, ეს როგორ გამოიხატება. მე შემიძლია ჩემ თავზე თქვა, საკმაოდ სერიოზულ სამუშაოს ვეწევი და ბოლო 2-3 თვე მე საერთოდ ჩემ სამუშაოს ვერ ვასრულებ. იმიტომ რომ ვარ სრულიად გაურკვეველ მდგომარეობაში და არ ვიცი ოქტომბრის მერე საქართველოში ვიქნები თუ სხვა გამიქნები. ბევრისგან მსმენია სამწუხაროდ. არ დავდივარ არც კონცერტზე, არც რესტორანში, არაფერი არ მიხარია, ამას აბსოლუტურად გულახდილად მომბო. არსად არ დავდივარ, ვერაფერს ვერ ვაკეთებ. პარალიზებული ვარ როგორც მოქალაქე, იმიტომ რომ ჩემთვის ის კურსი აღმოჩნდა და თავისუფლება, რომლის გარანტიასაც ეს კურსი იძლევა, აღმოჩნდა აი აბსოლუტურად ეგზისტენციალურად მნიშვნელოვანი. როდის იგრძნობს ამას ეკონომიკა? ამას იმიტომაც გეკითხებით, რომ ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ხვალ იქნება თუ ზეგ ეკონომიკური ზრდა გამოქვეყნდება, მაგრამ პირველი პერიოდების, პირველი თვეების არის მეტნაკლებად მაღალი. ამან უბიძგა მთავრობას, რომ გაიზარდა ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 6%-ამდე, გუშინ გალტმა საერთოდაც 7%-ამდე გაზარდა ეს პროგნოზი. რა შეიძლება ვიფიქროთ, რომ თქვათ დასაწყისში ძალიან კონსერვატიული იყო ეს დაგეგმო და ამიტომ თუ მოდით მე დავეყნობი ის ფიჩის პროგნოზ 5.8-ზეზის, ეს ერთი ორნიშნა ზრდა ისედაც არ არის. მითითებული ამ ანგარიში რო ბელორუსიიდან, უკრაინიდან და რუსეთიდან ამიგრაციამ გამოიწვია, მაგრამ ეს არ არის ამოუწურვადი რესურსი, ხო? ნუ თან ზაფხულის პერიოდი მოდის, მიგრაცია და ტურისტული მოძრაობებიც არის, ამიტომ მშენებლობის სექტორში ასევე და აი ამ სამშენებლო და ტურისტულ სექტორებში მოკლედ არის შემოდინებები და ამას უჭირავს ძირითადად ეს მაჩვენებლები, მაგრამ ეს არ არის მუდმივი და ამოუწურავი რესურსი და სხვათა შორის იგივე ფიჩს 25-26 წელსაც ჩამოწეული აქვს ეს მაჩვენებელი და მოდით შევჩერდეთ მაღაზია და ვთქვათ, რომ აი ამ ფარგლებში დარჩება. მაგრამ და ნელ-ნელა შენელდება, მაგრამ ჩვენ ხომ არ ვიცით რა მოხდება ოქტომბერში. ხა, ჩემი პირადი შეფასებით, რა რისკებს ხედავთ, თქვათ, როგორც კი არჩევნები ჩატარდება ოქტომბრის ბოლოს, თუ გაირკვა, რომ ჩვენ დემოკრატიზაციის გზას არ ვადგავართ, ევრო კურს არ ვადგავართ,
მე ძალიან მეშინია ამისი და მეშინია რატო იმიცეით პოსფაქტუმ შეიძლება მოგვიწიოს ამის ახმა და გაგება ანუ თუ მანამდე არ გამოფხიზდი და ამიტომაც ასევე არ მომწონს როდესაც ზედმეტი სიფრთხილით ეპყრობა იგივე ევროკავშირი ამ მიმდინარე მოვლენებს იმიტომ რომ წინასწარ თუ არ გამოფხიზდით და ვერ მიხვდით რა ხდება ოქტომბრის მერე ძალიან ცუდი პროცესები შეიძლება დაიწყოს და ეს იქნება სრულიად დამანგრეველი ამ ეკონომიკისთვის, იმიტომ რომ ის რაც ახლა ჯერ არ ამოდის ეკონომიკიდან და ჩვენ ნახეთ უამრავი მონაცემი, რომელიც მათ შორის ეხება რა დოზით შემოდის ეს დახმარება და გრანტები და სასხები, ხო? ანუ არასამთავრობო სექტორი ახლოს ვერ მოვა იმ შემოსულობებთან, რომელიც მიმართულია სახელისუფლებო საჯარო სექტორის რეფორმებზე, ნუ ამის მომსწრემად თოვარა ხა წლებია კანონ პროექტებზე და რეფორმებზე მუშაობ ჩვენს მთავრობასთან არა მარტო ამასთან წინა ორთან რაღაცნაირი ირონიულიც არის თუ აი არ ვიცი რა დავარქვა თან სახელმწიფო სტრუქტურებს სამინისტროებს მოლოდინი აქვთ რომ ეს ყველაფერი გაგრძელდება გუშინ ეკონომიკის მინისტრის მოადგილე საუბრობდა პარლამენტში ვახტანგ ცინცაძე აუდიტის ანგარიშის განხილვა იყო ეკონომიკის სამინისტროს კონსოლიდირებული ანგარიშის და უარყოფითი დასკვნა დადო აუდიტმა აღრიცხვის სისტემა არ გაქვთ სწორიო და მინისტრის მოადგილის პასუხი იყო ეს ცოტა ძვირიანი ასე ვთქვათ ფუფუნება არის ამიტომ ველოდებით დონორებისგან დახმარებას რომ ანუ რა ნუ ეხა წარმოიდგინეთ რეალობას ვერ აღიქვამენ თუ აი დაადეთ ნებისმიერ რეფორმას ხელი აბსოლუტურად ყველა რეფორმა და ნებისმიერი პროგრესი რომელიც სტრუქტურულ სისტემულ დონეზე მიმდინარეობს ქვეყანაში ეს ყველაფერი არის ჩვენი დასავლელი პარტნიორების დაფინანსების და არა მარტო დაფინანსების ინტელექტუალური საკონსულტაციო რესურსის წარმოდგენის და გამოყოფის შედეგი ჩვენი ქვეყნისთვის რომელსაც წარმოადგენს მათთან ურთიერთობაში მთავრობა და პარლამენტი და ველოდოთ მithumetes ამ სიტუაციაში და მithumetes არჩევნებამდე მაგრამ არსებულ ინვესტორებში არსებულ ინვესტიციებში უცხოურში მათ შორის რა რისკები შეიძლება უკვე დავინახოთ თუ ქვეყანა გასulis ძალიან მარტივად ძალიან მარტივად უყურეთ თუ ფუნდამენტური და макроეკონომიკური პარამეტრები რომლებიც არის ამ ბაზისური პარამეტრები ხო ანუ რაც არ უნდა კარგი ბიზნესი იყოს რომელშიც პირდაპირ ინვესტორი მაგალითად შემოვიდა თუ ქვეყანაში არსებული ეკონომიკური პირობები და макроეკონომიკური პარამეტრები გაუარესდა იქ ინფლაცია საპროცენტო განაკვეთები და ასე შემდეგ ცხადია რომ ი ამონაგები რომელსაც ინვესტორი ელოდება იმ კონკრეტულ ინვესტიციაზე გაუარესდება ხო ანუ რისკი გაიზარდა და ამონაგები შემცირდა ეს პროფილი თუ ინვესტორს არ აკმაყოფილებს და წესით არ აკმაყოფილებს იმიტომ რომ კონკრეტულ მომენტში შემოდის გარკვეული გათვლებით და უყურებს იგივე ფიჩის რეიტინგს ხო რომელმაც ჩამოუწია ხო რეიტინგს უნდა მიიღოს გადაწყვეტილება ან გააძვიროს მისი ინვესტიცია და ვინც ადგილზე მიიღო ეს ინვესტიცია იმან უფრო მაღალი პროცენტი უნდა იხადოს და მე ვარაუდობ რომ ხშირ შემთხვევაში თუ ეს არის სასესხო ინვესტიციები უბრალოდ საკრედიტო ხარისხის გაუარესების გამო ზოგადად ეკონომიკაში პროცენტები აიწევა და გაუძვირდება ჩვენს ბიზნესის სასესხი ან გავა პირდაპირ ხო ინვესტორი ამ ინვესტიციიდან იმიტომ რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში ხელშეკრულებებში არის აქსელერაციის პირობები მათ შორის ბანკებისთვის და ესეთი რისკები როცა მაღლა ადის როგორც ესე კარგად სტრუქტურირებულ იურიდიულ ხელშეკრულებებში აუცილებლობდეს პირობები, რომ იცი რა, აი ესეთი რისკი თუ აი ამაზე მაღალი იქნება, მე საერთოდ შემიძლია აქედან გავიდე. და ეს გადინება ამ ტიპის იქნება ძალიან დიდი, განსაკუთრებით არჩევნების მერე თუ არჩევნები არ დამთავრდა კარგად და სწორად. და გამოიწვევს, ну, ძალიან ცუდ შედეგებს ჩვენი ბიზნესისთვის, გინდა დიდი ყოფილიყო და გინდა პატარა ეს ბიზნესი. დიდებისთვის მithumetes, იმიტომ რომ, ну, ბანკებს მაგალითად, ну, არ ვიცი ხა, ეს არის პოლიტიკური რისკის საკითხი. პოლიტიკური რისკი არის ძალიან დიდი კომპონენტი და მდგენელი საპროცენტო განაკვეთში კომერციული ბანკებისთვის და ნებისმიერი კომპანიისთვის. იშვიათად ხდება ამ რისკის დაზღვევა, იმიტომ რომ ძვირი ამ რისკის დაზღვევა დაახლოებით 2% ხდება და ამიტომ ინვესტორს, რომელსაც პოზიტიური პერსპექტივა აქვს ახქმული თავის ინვესტიციაზე, ამას არ აზღვევს. სამაგეროდ იურიდიულად ასტრუქტურირებს ისე, რომ გავიდეს, როცა დაჭერდება და ეს რისკი არის ძალიან ამაღლებული და აი არჩევნების არ შეიძლება არჩევნებამდე არ გავიდეს, მაგრამ არჩევნების მერე ნუ დაგეგმილი ექნება რომ გავიდეს თუ რაღაცა არ შეიცვლება. ნუ ეს მე ვერ წარმომიდგენია სხვანაირად. იმედიაცლებები იქნება ბანკები, რადგან ახსენეთ ეროვნულ ბანკზეც მინდა კითხოთ ფიჩში მიმოხილვაში ესეთი გზავნილები იყო ეროვნულ ბანკზე დიდად პოზიტიური არ ადრე სხვათაშორის დღეს ვიხსენებდი ძველ მიმოხილვებს და ყოველთვის ეროვნული ბანკის პოლიტიკა უფრო დადებით კონტექსტში უფრო მეტად იყო შეფასებული ვიდრე ნეგატიურში
უფრომეტი შენიშნა იყო ხოლმე აღმასრულებელი ხელისუფლების მისამართი და ასე შემდეგ. დამოუკიდებლობაზე იყო აქცენტი, ეროვნული ბანკის ინსტიტუციური სიძლიერეზეც, რეფორმა, რომელიც შეფერხებულია და რომელიც არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი IMF-ის პროგრამის შეჩერების. აი ამდენი პრობლემები და მეორე მხრივ ეროვნული ბანკი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინსტიტუცია. Ну, იცით რა არის, მე გეტყვით გულახდილად, რომ ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობა, რომელიც დაცულია კონსტიტუციით და ორგანული კანონით ეროვნული ბანკის შესახებ, ჩემი გადასახედიდან ახლა მე ძალიან დიდი ხანია ფინანსურ ბაზრებზე მუშაობ საქართველოში და ცოტა უფრო ზიღმეში ჩავიდეთ კაპიტალის ბაზრის კონტექსტშიც ყოველთვის მაწუხებდა, იმიტომ რომ ჩვენი საბანკო ჩვენი ფინანსური სისტემა არის ბანკცენტრული, მაგრამ ეხა ვიღას ახსოვს კაპიტალის ბაზარი ზოგადად საბანკო სექტორზე საუბრობთ. ამ გადასახედიდან ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობა ყოველთვის ყანყალებდა ჩემი გადასახედიდან, მაგრამ ამ ეტაპზე შაშანდელი ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულების გადაწყვეტილების მიღების მომენტიდან, ნუ რა თქმა უნდა ძალიან შეირყა საგამონაკლისო ბრძანება, რა თქმა უნდა, და ამის მერე უკვე აი ამ სიტუაციის მართვა რამდენად მართლა დამოუკიდებელი იქნება, რა თქმა უნდა, კითხვის ნიშნის ქვეშ არის. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეროვნული ბანკი შეცდომებს დაუშვებს და მაინც და მაინც არასწორ გადაწყვეტილებებს მიიღებს მაკრო ეკონომიკური პოლიტიკის და მონეტარული პოლიტიკის განხორციელების კონტექსტში, მაგრამ კითხვის ნიშნის ქვეშ ყველა ვარიანტი იქნება. Ну плюс თუ ნახეთ ფიჩის ანგარიშში, ასევე ჩვენი რეზერვები თვითონ შაშანდელთან შედარებითაც შემცირებული, ანუ 5.8 6 იყო მილიარდი და ეხლა არის 4.0 და ჩამოვიდეს თითქმის 170 მილიონით შემცირდა აი ამ ლო ერთი თვის თუ ორი თვის ოპერაციების შედეგად. ხო, ანუ ყველა მხრიდან, მათ შორის ობიექტური ციფრების კონტექსტში და ასევე ინსტიტუციური დამოუკიდებლობის კონტექსტში ეროვნული ბანკს შერყეული აქვს რეპუტაცია. რა გააძლიერებს ან რა დაუბრუნებს რეპუტაცია ალბათ? ეროვნულ ბანკს ვერაფერი ვერ გააძლიერებს არჩევნებამდე და ახალი მართველი გუნდის შექმნამდე. წევრების შერჩევა რამდენად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დღეს ხო რაღაც ლეგიტიმაციის ზღვარზე მუშაობს. სამმა წევრმა დატოვა ეროვნული ბანკის საბჭო, იქ არის ახლა 4 ვაკანტური ადგილი, ну კინაღამ დარჩა ეროვნული ბანკი ზოგადად არაოპერაციული, მაგრამ მოახერხეთ და შევინარჩუნეთ მისი ფუნქციონალობა. შესავსებია ეს ადგილები და გვაქვს კრიზისი, იმიტომ რომ პრეზიდენტის ადმინისტრაციამ უნდა წარადგინოს და პარლამენტმა უნდა დაამტკიცოს და ერთმა თუ წარადგინა და მეორემ დაამტკიცი კითხვის ნიშნები. ეკატერინე ღაზაძე, მაგრამ პარლამენტი და გუშინ ფაქტობრივად შეუთვალეს, რომ ერთი არა ოთხივე წარადგინოს, ისე ერთს არ განმეხილა. ხო, და გასაგებია, ხო? ანუ ფაქტობრივად ლიმბო ქვია მაგას ინგლისურად, არ ვიცი ქართულად, გაჭედილი მდგომარეობა და აქედან ვერ გამოვდივართ. ზუსტად ამიტომ ამბობ, რომ სანამ არჩევნები არ ჩატარდება და არ შედგება ახალი პარლამენტი და არ მოხდება დაკომპლექტება ხელახლა მათ შორის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი კი არა და პრეზიდენტის ან ამარგვეყოლება, მანამდე ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობაზე ზოგადად საუბარი არის ზედმეტი. Unda shedges es institutsia kompetentturi sabchos tsovrebi unda qavdes da unda iqos dakomplektebuli kanonierat da storat da normalurat. Ram kitkhet? Sebis arsebuli menedjmentits ai tundats ai am gachenili kitkhvis nishnebis sapasukhod vitseprezidentebits ariani, khom Natia Turnavas garda, khom ar unda saubrobden upro mets mat shoris imazets ramdenad mishnolovani eronul bankis sabchos 9 tsevrian sabchoshi rom 5 tsevri amis. Rogor tsarmodegenia tskena kha eronuli bankis mindinare shema მდგომარეობაში რომ იმ მემ ხმა მოიღოს. ხო, რთულად, მაგრამ ალბათ. მოდით, ახლა მე არ მიყვარს. კარგი იქნება. ვარ დამოუკიდებელი, მართლა დამოუკიდებელი ადამიანი. არავისზე არა ვარ დამოუკიდებელი, წლები გარეთ მუშაობ, ქვეყნის გარეთ და მომავალშიც ვიმუშაობ. არ ფინანსდები ქართული წყაროები და შესაბამისად შემიძლია პირდაპირ გითხრათ. 25 წელია ვუყურებ რა ხდება ჩვენს სამთავრობო პროცესებში და ფინანსურ აი ამ ტიპის დაწესებულებებში, მათ შორის დამოუკიდებელი მარეგულირებლების შესახებ კანონმდებლობაზეც კი მაქვს ნამუშევარი 2001 წელს 23 წლის წინ. ანუ ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობა როგორიც უნდა იყოს, ეს კანონით კიდე ერთი ცალკე კანონით არის გამაგრებული, მაგრამ ნუ გასაგებია რომ არ სრულდება, ხო? ეხლა რა კითხვა არის, რატო არიღებენ ხმას, ვიცი ვინც ხმის ამომღები იყო წავიდა, მეტი რა უნდა გიპასუხოთ? სამწუხაროდ, რთული არ დაგეთანხმოთ, სულ ცოტა დრო გრჩება და დაგროვებით პენსიის შესახებ კანონში დაგეგმილი ცვლილებები. თქვენ გისაუბრიათ ამ თემაზე BMG-ზე, მე ერთი როგორც ბენეფიციარს
მათ შორის მაწუხებს და ეს კითხვა მინდა დავსვა. მე ბენეფიციარი ვარ თელარას ფოტოშორის, ძალიან კონკრეტულად არ გავსულა ამ სკემიდან, იმიტომ რომ მე მონაწილეობდი ამ სკემის. თან დაბალ რისკიანში დავჭი ჯერთან ვერ მოაბირო, მაღალ რისკიანში გადასვლასაც ფიქრობ, მაგრამ რაც ამ ცვლილებებით ასე ვთქვათ იცვლება, არის ის რომ 2025 წლიდან მოქალაქეებს ერთმევათ არჩევანის უფლება, აირჩიონ დარჩნენ ამ ფონდში თუ კერძო აქტივების მართვის კომპანიებში წაიღონ თავიანთი დანაზოგები. დავაკორექტირებთ მე კითხვას. კერძო მართველმა კომპანიამ შეიძლება თუ არა მართოს საპენსიო აქტივები, არ არის მონაწილის ასარჩევი, ეს არის თვითონ საპენსიო ფონდის ასარჩევი. მონაწილეს ერთმევა არჩევანის უფლება ორ სხვადასხვა მართველ კომპანიას შორის აარჩიოს, რომელი ურჩევნია. ეს არის პრობლემა. ხო, თუმცა პრობლემა არა, ეს არის ის, რაც მოცემულობა იყო კანონში და მას ეს არჩევანი 2025 წლიდან უნდა ქონოდა. ეს არჩევანი გაუქმდა და ამ არჩევანის გაუქმებას აქვს თავისი ახსნა. დიდი ბაზრის პირობებში და ძალიან დიდი დოზით დაგროვილი საპენსიო აქტივების პირობებში ეს შეიძლება და ყოფილიყო გამართლებული ეს არჩევანის არსებობა, მაგრამ უყურეთ რა ხდება. როდესაც შენ გაქვს სამი სხვადასხვა ტიპის პორტფელი, კონსერვატული და დანარჩენი ორი, ხო? აუცილებელი არის რომ ამ პორტფელებში იყოს აგრეგირებული საკმარისი რაოდენობის და სხვადასხვა კლასის აქტივი, რომ იმის მართვა ეფექტურად რისკების მიხედვით იყოს შესაძლებელი და დივერსიფიცირება იყოს შესაძლებელი. თუ შენ აი ამ პორტფელებს კიდე გაუნაწილებ ორ სხვადასხვა მართულ კომპანიას, კიდე უფრო ამცირებ აი ამ პორტფელის შიგნით მანიპულაციის შესაძლებლობას, კარგი გაგებით რა, და ეს ყველაფერი ამსახურება მონაწილის ინტერესების დაცვას. შესაბამისად, ასევე გლობალურ პრაქტიკაში სტატისტიკურად რო შევხედოთ, რამდენად ეფექტური არის კონკურენციის მოწყობა ორ სხვადასხვა ან სამ სხვადასხვა მართულ შორის და რამდენად აისახება ეს კონკურენცია ამონაგებში, რომ რომელი მე თუ უფრო კარგი მართველი ავარჩიე, რამდენად მე უფრო კარგი ამონაგები მექნება, ვიდრე მონაწილეს, რომელმაც სხვა მართველი კომპანია აარჩია. აი ეს განსხვავება არის აბსოლუტურად მინიმალური, 0.0 რაღაცა პროცენტი. შესაბამისად, ლოგიკური ახსნა, რომელიც მე მოვისმინა ამასთან დაკავშირებით და გამარტივებით ბარაჩემი, მე ამას ვეთანხმები აბსოლუტურად, ანუ ჩვენი ტიპის ეკონომიკაში და ამ პორტფელის კი და სამინისტრო რომელი ჯგუფიც მუშაობს ან პაკეტზე, ისედაც ცოტა გავიდოდაო საერთაშორისო პრაქტიკამას აჩვენებს, რომ ისედაც ცოტა აირჩევდა. მით უმეტეს უყურეთ, აი ეს ვინც ძალიან ცოტა ვინც გავიდა, ის სრულიად დაზარალებული რჩება, მხოლოდ იმიტომ, რომ მე ამ არჩევანს უქნიდა ოპტიკურად კარგი ტიპი გამოვდივა, რომ კი შეუნარჩუნა ეს არჩევანი და დღეს ამაზე არის ლაპარაკი, რომ აი ცუდია ძალიან, რომ აი ამას გიუქმება, მაგრამ ეს აი ამ ხმაურში, აი ამ პოლიტიკური ხმაურის ფონზე ძალიან პოპულარულია, რომ რა თქმა უნდა, ანუ არენდო და არავინ, მაგრამ სინამდვილეში ეს სწორი გადაწყვეტილებაა და ამაზე ობიექტურად უნდა გითხრათ, რომ ესეთი ტიპის ცვლილება, რომ ეს არჩევანი გაუქმდეს, აბსოლუტურად მისაღებია. კი ბატონო, კიდევ დამრჩა კითხვები, მაგრამ დრო არ გყოფნის, ამიტომ ჩემი ტრადიციულ კითხვებზე უნდა გადავიდე. რა გჭირდება განვითარებისთვის ყველაზე მეტად დღეს ქვეყანას? იმისთვის რომ სიმართლე, თელარა, სიმართლე, ყველაზე დიდი დეფიციტი მე პირადად რაც მაქვს ამ ქვეყანაში არის აი ჩოლებრივი მოქალაქის გარო ტყუილს მოისმენ ერთი არის, მაგრამ აი პოლიტიკურ სივრცეში რომ აი ამდენი ტყუილი ტრიალებს იმისთვის რომ თქვა არჩევნებზე ადამიანი მივიყვანო და მე მომცეს ხმა და არავიღაც სხვას და სიმართლე თქვა, მაინც და მაინც აუცილებლად მართულ პარტიას არ გულისხმობ, მაშინ ძალიან ბევრი ტყუილი ცუმ ინფორმაცია და დეზინფორმაცია ტრიალებს სოციალურ სივრცეში, მედია საშუალებების მეშვეობით ტირაჟირდება და მე პირადად ეს ძალიან მაწუხებს, იმიტომ რომ მე როგორც აი ამ სფეროს ექსპერტი და კიდე ბევრ სხვა სფეროში ვარ კოვი, ამ ინფორმაციას რო ვისმენ ძალიან მიჭირს მენტალურად ჯამთელი დავრჩი ამ სივრცეში. და აი ეს აქ ამაზეც შემიძლია თქვა, რომ ჩემნაირად არის ძალიან ბევრი ის, რომ ბევრი ადამიანი ხმას არიღებს, არ ნიშნავს, რომ ჩვენ არ გვესმის რა ხდება ქვეყანაში, ხო? და ამ ტყუილების ტირაჟირება აი არჩევნების წინაპერიოდში განსაკუთრებით ძალიან ინტენსიურად ხდება და თან ეს ხდება მოწყვლადი მოსახლეობის ფენების ხარჯზე, რომელსაც არა აქვს ინფორმაცია, არ ევალება, რომ ეს მოდის თქვა ეროვნული ბანკი როგორ უნდა მუშაობდეს ან საპენსიო კანონში რა უნდა ეწეროს, ხო? ახლა მე ხო არ მისმენს ყველა მოქალაქე, ხო, ან ვიღაცა სხვა ექსპერტებს. სრულ ინფორმაციასთან წლომა არ აქვს და ნებისმიერი ტყუილი შეიძლება გახდეს ძალიან აი ესეთი ნეგატიური და არაინფორმირებული
გადაწყვეტილების მიღების საფუძველი ჩვენი მოქალაქეების ყველა და ეს მე ძალიან მაწუხებს. ვიცი რომ ხა ჩემი საუბარი ამას არ უშველის. მესმის, მაგრამ მე მგონია რომ ბევრი უნდა ვისაუბროთ. და პირველ რიგში ტყუილი რა არის, იცით? ჩვენს მოქალაქეებს არჩევანებზე რომ მივნელენ, ძალიან კარგად უნდა ესმოდეთ რას და რას შორის აკეთებენ არჩევანს რა და ჩემი გადასახედიდან არის თავისუფლება და კეთილდღეობა და არის სიღარიბე და მონობა. მეტი არჩევანი ჩემთვის არ არის, იმიტომ რომ თუ ჩვენ ჩავხსნით არასამთავრობო სექტორს, არა ევროპულ კურსს დავადგებით, მივიღებთ გაღარებულ მოსახლეობას, კლეპტოკრატიულ ხელისუფლებას და ელიტურ ბიზნეს წრეებს. მცირე და საშუალო ბიზნესი დაზარალდება, სტრუქტურული რეფორმები შემცირდება და შეწყდება და მოხდება გაღარებება მოსახლეობის და ეს უნდა ესმოდეს თითოეულ მოქალაქეს, როცა ასე არჩევნულ ყოთამდე მივა. და თუ ვიღაცას მართლა უნდა არაევროპული გზა და იყოს ღარიბი, მაგრამ არ ვიცი რაღაც სხვა რაღაც თუნდა დაკომპენსირდეს, მათ შორის თუნდაც დღეს რო რაღაცა მიიღოს და მე აღარაფერი არ კონდეს, მთავარია რომ ინფორმირებული იყოს და არ მოატყოს ვიღაცა. იმიტომ რომ მე არ გონია, მაგრამ ვიღაცა შეიძლება გონია რომ არის ბევრი ესეთი მოქალაქე. ბატონო, არჩევანი გაამარტივა თითქოს მართლმა პარტიამ, რა და ძალიან რთულია მე პირადად როგორც მოქალაქეს. ჩემთვის ძალიან ცხადია ეს არჩევანი. ზუსტად არ უნდა მიწე ხმა, მაგრამ სულ მიჭირდა ვის მიწე ჩემი ზურფასი ხმა, მაგრამ ამარჩევნებზე. აი ხო და უყურეთ, აღარ არის თითქოს გამარტივდა. ხო, ანუ ვისაც გინდა მიეცი, მთავარია რომ კურსი იყოს ევროპული და ვინც დამანახებს ევროპის კენ მიდის, ხო, ტყუილებს. ძალიან მარტივად გეტყუილებს და მოქალაქეების მოტყუებას და იმას, რომ რაც უფრო არაინფორმირებულია და ჩაკეტილია და არა აქვს წვდომა ინფორმაციასთან, რომ ამით სარგებლობ, აი ამას უნდა დაესვას წერტილი. ანუ თუ სახელმწიფოებრივად ვაზროვნებთ, უნდა გვიყვარდეს თითოეული მოქალაქე და უნდა ვუთანაგზნობდეთ და ვაძლევდეთ საშუალებას, რომ მართლა ესმოდეს რა არჩევანს აკეთებს. მადლობა, საინტერესო ინტერვიუს. მადლობა. წერტილი დღეს ამით დასრულებულია. ჩვენს კითხვებს პასუხობდა კაპიტალის ბაზრის ექსპერტი მარინა გულედანი. მე ხვალ მდგემ შეგვიდით.